Yes. It's a cat. Yes. I want a cat. Yes. I want a pink. I want a pink cat. Yes. Hi, hi, Yushki, hi. კაი ბონდა. ბონი. ჰა, ბებია. ბონი. ბებია უნდა ბონი. ბებია რომელი კატა უნდა? Gray? Yes. აი. გოგო უნდა შავი კატა? Yes. იკა, ეს მუსიკა შენ გაქვს ჩართული? მუსიკა. დაუწიე, ვიდეო ჩავ. Nude? Yes. Okay. ბონჩკა. მე ხახოდი რომ მშვიდობის ესე ისე მეძინება. ისე მეძინება, ისე რომ ვერ აგიწერთ. ესე იგი წუხელ ამას ეძინა მთელი საღამო გუშინ. რა ვიცი, ძალიან დიდხანს ეძინა, დაიღალა ეტყობა ძალიან ბევრს დავდივარ. და ესე იგი გუშინ შუა დღიდან ღამის რა ვიგონი. 10 ნახ, ევარი იყო რომ გაიღვიძა. აუ, გამიტყდა ეს. ეს სხვები ხომ აქვს? წამოღებულიც მაქვს, მაგრამ ისინი ესე კარგები არ არის, ანუ ერთი პატარაა, უფრო ერთი დიდი. ეს არის იდეალური ზომა ჩემთვის. მაგრამ მოწი არ ვიცი რას დაიჭერს. ხო და მოკლედ მერე ხამე აღარ ეძინებოდა კარფურში წავედით. ეს pink cat იყიდა ეს. რაღაცა სხვა უნდოდა და ვერ ვიპოვეთ, ვერ მივხვდით საერთოდ რას ამბობდა ვენდიო და რა არის ვენდიო არ ვიცი და ეს ნახე კატა არის. თავიდან ეს თავია მარტო, თავი იდო, აი ესეთი მარტო ცარიელი თავი. და ეს უნდა აბანაო, ჭუჭყიანია, უნდა აბანაო. მერე უნდა გააშრო, მე უნდა დავარცხნო და მე გაკრიჭო მოყვება სავარცხელი მაკრატელი და იქცა კატად. ხო და აი გავაკეთეთ და მე ისე მეძინებოდა ისე ცოტა ხანი დავძაქი დავიძინე ჯერ იკას ეძინა მერე მე მეძინა მერე იკა დაწვა ისევ და ჩემთან დარჩა ეს და რავი აი წუხელ სამისკენ დავიძინეთ და ეხა 7:30-ზე გათენდაო და Yeah. გათენდაო და გამაღვიძა. იმას გავიკეთებ სამაჯურს და მოვა. ხო. იქით ჩაკეტილია ლიას ცინავს და იქით რო ჩაკეტილია აქ ისეთი ბუღია. ცხელა საშინლად. ხო და ისე მეძინება, ხო ისე მეძინება, ვერ წარმოიდგენთ. 2:30-ზე დავწექი და 8:30-ზე, 8:30-ზე ავტექი. მოდი ყავა გავიკეთოთ. რატომღაც აივანა, აიმინა ეს ყავა. დღეს არის 23. ჩემი მარათონი ოფიციალურად დასრულდა. და არ დადეგები და დასვენება მაქვს 1 აგვისტომდე. თუმცა რა თქმა უნდა, გოგოებსაც ექნებათ კითხვები რაღაცები, ყველაფერს უპასუხებ. გარეთ უკვე ძალიან სერიოზულად დადის ხალხი და ამოძრავებულია. მე კი მეჩვენება რომ ადრეა, მაგრამ იმენა ხალხი დადის, მიდის და ზოგი უკვე მოდის კიდევ საიდან ხარ. და იკას დაუჩიცივ და ტუჩი. თხილი აჭამეო. გონიათ რომ მენანება. არა, კი არ მენანება, ჯერ ერთი ალერგია აქვს, მაგრამ კაი ეგეც რო არ იყოს. ანუ რო ვიყიდი, მე რო ვჭამ დღეში 10 ცალს ყველამ, ვინც შეჭამს 10 ცალზე მეტი არ უნდა შეჭამოს. ეგრე რომ ამდენი ვიყიდე, ერთი ხაფუო და აღარ იყო, ეგრე არ შეიძლება. მაქენ დავიწყოთ ჯერ. როცა მარტო მე ვყიდულობ, მაგრამ მე მეორე იმდენად ძლიერი ალერგია აქვს, ფონი სულ ეფხანება აქ, რამდენი ხანია. ხო და ეხლა ანჯელინა ჯოლისავით აქ ტუჩი დასიებული. დღეს წამალი უნდა ვიყიდოთ რამე. ოღონდ ისეთი, რაც არა უშავე. ოღონდ ისეთი, რაც არ დააძინებს, თორე ისედაც უსაძვარში წევს და ახლა რაღაც წამოდგება. სალფერკი უნდა დაღვარე რამე? არა უშავე. აა, ცოტაზე. იცოქე. მოწმინდოთ. ნახე? დედა, ლამაზი კატაა. ძალიან ლამაზია შენი კატა. მოდი აბა ვაჩვენოთ. აი აქ ვაჩვენოთ, ნახე, გოგოებს. აი. ბანტიცა. ყურები. ეს ევას კატაა. ევასია ეს. ხო შენია? ჩემია. ესე უნდა თქვა, ჩემია. ევასია. შეგინდა ფინკა? კი, მინდა. მამა უნდა ლუჯი ლამაზი კატა. მამა უნდა ლუჯი კატა. გოგო უნდა შავი კატა. ანდრი უნდა თეთრი კატა. ანდრის თეთრი უნდა? თეთრი კატა ლამაზი. ბებია უნდა გრეი კატა. ასე. ავიწიოთ მა. ბონი სად არის? არ ვიცი. ბონი კებს? ზინავს ალბათ. ვინმესთან ერთად. მე რო ავდგები ხოლმე, მერე მიდის და იმასთან წვება საწოლში. ვისაც ზინავს თუ ჯერ ფიქრობს რომ არაფერ, თუ ფიქრობს რომ ადრეა. მიდის და იმასთან წვება, ვინც ეგრე ფიქრობს, მოკლედ. აუ როგორ მეძინება ვერ წამოიდგენთ, აი პროსტა ძალიან. არ ვიცი რატომ გამოდის აქ ტკბილი, იმ რაოდენობა შაქრით და ყავით გაკეთებული ყავა, რაც თბილისში გამომდიოდა იდეალური. არ ვიცი, აი გრამები ერთი და იგივეა, უბრალოდ უტყობა შაქარია სხვადასხვანაირი, რავი. სხვა რა ვიფიქრო. გუშინ აჯიკა და ეგენი რო ვიყიდე. გუშინ თქვეს აბა რა ვჭამოთ რა. დღევანდელზე. ხო და გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ დღეს ცოტა ჭკვიანად ვჭამოთ და არა. ესე. ანუ დილას კვერცხი ვჭამოთ, ხო, შემწვარი და მერე ისა. მერე ვჭამოთო ისა. კარტოფილი ვიყიდოთ და ეგ. უნდა ვიყიდე აჯიკა, წარეტი ზაკა, ყემალი, რომელიც ნახევარი უკვე აღარ არის. ხო და ესე იგი ჩვენ სახლში ესეა, რომ მაგალითად თუ ტკბილი უყვართ, ტკბილს იყიდი და არ არის. გუშინ აი ეს კოლა იყიდეს. მე არ მიყვარს და არც მინდოდა, მაგრამ გარეთ რო გავედით და მოვედით, ვაფშე ესეთი დაგხვდა. ანუ ტყემალი და ეგენი დიას უყვარს. ხო და ანუ ვისაც რა უყვარს და ვშო ქრება ყველაფერი რა. აი რომ რაღაცა იყიდო და თქვა რომ აი მარაგში მაქვს, მაშინ ჩვენ სიტუაციაში ალბათ მართლა მილიონერი უნდა იყო, რა იმდენი უნდა იყიდო, რომ ქონდეს. ნუ მეორე დღეს კი არა ვიძახი. შენ არ სუნდეს რა. ხვდებით. აი ესე თქმა მინდა. ჩემი სხვანაირია, ჯეზვე. ეს სხვანაირად ადუღებს. ეს სხვა იმისა. სხვადასხვა ეს ჩემი ის ვისაც შევთავაზე სახლში. თხილი. არავინ არ ჭამა. შენო ისე ცოტა სჭამო რო გქონდესო. ნუ, იკას ალერგია აქვს, თორემ. იკას არ ვთქვამს ეგ. ნახეთ უკვე რამდენი ხანია ვჭამ. და კიდე რამდენი, აი ევას მივცემ ახლა. აუ ხა სიამოვნებით დავიძინებდი, ხო ვერ წარმოიდგენთ. ამის პატარა ლამბაქი არ ვიცა და მაგით ვჭამ და ვსვავ ხოლმე. ეგ მომწონს. ნაყინი გაათავა გუშინ კიდე. და ეს კეთიო მშვიდობის. გავაგრძელოთ მერე. ხო ეხლა უნდა გაჩვენოთ იკას ტუჩი. გვაჩვენე იკა ტუჩი. ვანი ვანი კატა. ვეძებთ. ძალიან გახამამ. მოგზაურობიდან დაბრუნდა სიმინდი. ატამსაც ვეძებდით, მაგრამ გაფრენდა. ატამს ვეძებდით მთელი საღამო. ცოტა ძვირიანი ვარო და წავიდა. აივანზე მოგზაურობაში იყო სიმინდი და დაბრუნდა დილას, აგერგენეს. უნდა ქონდეს შეხედე იქ. ახლა შენ მე მთელი ცხოვრება. მთელი ცხოვრება. თოხი გეხმარებოდა და მე თოხი ვერ მეჭირა. გადავიჭანი, ბავშვივით გადავიწვინი ბავშვი. ნეტა ბავშვი გეჭირა შენი ეგრე. თან რა მოთავსები. გეჭირა ეგრე ბავშვი. თან თავს შეხედე. აუ მოგათავსებ. რა ნე შეხედე. აი შეფერებული აქ. როგორ შეიფერე? ახალი პატარძალივით. არ მინდა. საწავი რა ძირს როგორ დაცვ. უი. იცოდე მართლა მოგიწევს აქ. არა. ტელეფონს თუ გამიტეხავ. ეგრე რო უტყდებოდეს. მოძებნა. აუ მივიდა ეგ. ამ ძაღლს ერთი წამი აი აქ ამ საცოდავს მოსვენება. ეცი? ანდრია ექცევა ერთი ნორმალურად. მაი რატო? ო. ძალიან. ო, დიახ, შენ ნუ მომეკარებიო ეგრე ექცე. აი შენ გაიარეო რა. აა, კამიც მოდის. თურმე აქ ყოფილა. ორლარია! ატამის სტუდიაში! როგორ გამოვაცხადე? ჩვენ ადგილას იჯდა, აქ აღარ იყო ადგილი დასაჯდომი. ორლარიანი ატამი იჯდა, აგენი. ბაჩო, ამას აქ ესე კარგად რო იცის, ევამ ინგლისური ვგიჟდები, ჭკვიანი გოგო იქნებაო. აუ, ეხლა აქ არ ჩადო. აი იქ დადე, არაფერი არ ჩაძვრება კაცო. მაგიდა იმ ატამიში ჩაძვრება. არა კაცო. მარინე ბედნიერი დასვენება. აქ შეიძლება და ეს ხლები ალაგი იყო. თათია. აუ ერთი წამით გაიწიეთ. ჩემ წყალს გავ. ამ დონაში არა ისეთი გემრიელი როგორც ძველ დონაში. რა მე ერთი მომომე ჩვენ აბსოლუტურად. ხო, ვეფერები. მარიამ ნინი ლამაზო ულამაზესი ხარ, ძალიან მიყვარს. მადლობა. მიყვარს. მინდა რომ მოვეფერო. ფინკატა. ფინკატა მინდა. ო, ფაფლაკინა. ია, ჩემი ულამაზესი ხარ ნიო. მადლობა ძვირფას. დღეს მინდა რომ გავსინჯო ეს სიმინდის ტარო. ხალხო, აი არ ვიცი მე. აქ მოსულ სიმინდს, კიტრს, ჟოლოს და ჟოლო ტკბილი არ იყო. მოცუს. აუ, ტელეფონში ერთი წუთი რა, ნუ შეხვალთ. სულ სხვა გემო აქ. კაი ხო? კი. კაი. დედა კაი ეს. კი, ვეფერებ. მამა, მამა. მამა, მამა. მეფერე. ვეფერები კატას. კატა. კატა მინდა. ვარდისფერი კატა მინდა. შია კატა. შია კატა? რა ქშია ძვირფასო? ქენგანო. კიდე უნდა. კიდე უნდა. კიტრი უნდა? კიტრი უნდა ვიყიდოთ. ოკეი დედა. ვიყიდოთ. კატა უნდა წავიდეს. კატა უნდა წავიდეს და კიტრი იყიდოს. ოღონდ ცოტა მერე, ჯერ გამოვიდნენ ქალები გასაყიდად. ბებია, მერი ბებიასთან ვიყიდოთ, ხო, კიტრი. მერი აქვს თუ მე? დედა კატა უგვასკიდი. ისა, რა მინდოდა კიდე? მინდა რომ ეს სიმინდი შევჭამო როგორ იცით? გუშინ ხო აჯიკა ვიყიდე. იკა სამეგრელოში ხო უსავენ აჯიკას. არასოდეს არ მიჭამია აჯიკა წასმა. ეგეთ წარეს არ უსვამ. ბევრი ნიგოზი აქვს. ის სხვანაირია? და ცოტა ცხარეა ეს, ჟიმა, აგრო წაუსვა, სიმინდი გემოს დაკარგა. ცოტა რა წაუსვა? ცოტა შეიძლება, მაგრამ სასიმინდი აჯიკა არა, მეც მეჯობა. დასიებული ალერგია. ყველგან ალერგია მაგრამ. ევა, ერთი წამი გეხვეწებ, ვიდეოს ვიწერ დედა, დამაცადე. ზიქაური აჯიკა სიმინდი, მაგრა სწორი. ნატო, არ არის. ხო. არ არსებობს ხილი, რომელიც არ მიყვარს. უმაგისოდ არ შემიძლია. მეც ეგრე მივირთმევ შაქართან. ზამთრისთვის ვყინავ, ხეხავ კიდეც და ვინახავ. გემრიელად მივირთვი შეგერგოს. მადლობა, ჩემო ძვირფასო. ადრე, აი ჩემ რაღაცა სასტიკი საშინელი დიეტების მერე მეშინოდა იმისი შაქრის. არა და შაქარი არაფერი საშიში არ არის. მთავარია ოდენობა და არა ის რომ შიში გაგვიშეს რაიმე პროდუქტის მიმართ და ეხლა მეც დავიწყე ჭამა. აი, მომწონს ეგრე და რა იმას რომ საერთოდ არ ვჭამო, ჯობია შაქრი ვჭამო. თამუ ნანინი რა ლამაზი ხარ, მადლობა ძირფასო ირმა. მანათმა გისმინოს და შეგეძინოს ბინა, სადაც გულით გინდა საყვარელო, ამინ. ვაიმე და ირმა რამდენიც გულით გინდა ეგეც დაამატე. იმიტომ რომ მინდა ჩემი სამივე შვილისთვის. სად? ჯერ თბილისში. და მე კი სიამოვნებით ვიცხოვრებდი აქ. აი, კაი ბინა რომ მქონდეს. მეც ვიცხოვრებდი, მაგრამ ფიზიკურად ვერ ვქაშავ. ჯერ უჭი თავი, მე ალერგია კანზე, ატუნცება. ჰიკა და ზღვა. უნდა გადაუღო მეთქი ფოტო ვიძახდი და მერე შევინახო და წავაწერო ხოლმე იკა როცა ზღვაზე ისვენებს. თუჯი. ახ, დიდი წარმოდგენა გაქვს შენ თავზე, მაგას შენი დამსახურება რა არის? იგი გადამიგე და ნახე როგორ იქნება. ხო და всё, დადიხარ ყოველ წელს. აი შენიერი ხარ. ეხლა დავეცემი აქ. დაეცი, მიდი. ცივია იატაკი. თინათი, ნინი ძალიან უხდები ყელს. აი ესე იგი დადის. ჭამს ამატა. ჰა? გუშინ წინდელი. მეხსიერება მოეწვე ტელეფონს, როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის რაღაც 256. არა, ცოტა. აუ, იმდენი ფოტოებიც თუ გაქვს? მე ფოტოებს საერთოდ არ ვინახავ. ფოტოებიც თუ გაქვს, ძალიან მალე ივსება. 1 ტერაბაიტი უნდა. კატა უნდა წავიდეს, კიწრი უნდა იყიდოს. ბაბინი ძალიან შეგიყვარეთ ჩემი შვილის ასაკის ხარ, მე მგონი ჩემს გოგოთ აღიქვამ ჯანმრთელი და ბედნიერი იყავი. მადლობა ძირფასო, დიდი მადლობა. საყვარლებო და ისინი მხიარულად. შენ ნინი მაინც აქტიური ხარ, არ ისვენებ. რაო, რაღაც კაი იქნება. ჩემმა გოგომ 6 კილო დაიკლო, რომელიც არ ჩანდა ბოლოს და ისა შაბათ-კვირა შენარჩუნების კალორიებზე ავდიოდიო. 6 დაიკლო. იმის ფონზე რომ ყველაფერს მივიწმევდი რაც მინდოდა, არის საოცარი შედეგი ფიზიკურადაც მეტყობა და ყველა მეუბნება რომ დავიკელი, ისე მიხარია ჭკუაზე არ ვარო. 2 კილოს იმედი მქონდა თვეში, მეც არ ველოდი ასეთ კლებასო. მე ესე ვარ რატოც არ. ვაიმე ნია ეხა გადავირიე. აუ რა მაგარია, რა საოცრება. ძალიან მიხარ. ჩემმა ნიამ -6 კგ დაიკლო. ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან მიხარია. ანუ ყველა, ვინც მზად არის ფსიქოლოგი, ანუ არ გამოვაკლება ისე რომ შენ არაფერი გააკეთო. არ გამოვა ისე რომ შენ არ შეწუხდე, მაგრამ ყველა ვინც მზად არის, რომ გაიღოს ის ძალისხმევა, რაც საჭიროა, იღებს ფანტასტიურ შედეგს და მე ისეთი ბედნიერი ვარ, აი გიждები პროსტო. სიტყვები არ არის სიხარულისთვის. ანუ სწავლობ, როგორ იყო გამხდარი, სწავლობ. ანუ ზუსტად იმ პირობებს, ჩვენ არასდროს არ გვექნება ის პირობა, რომ აბა ეხლა ყველა პრობლემა მოგიგვარდა და აბა მოდი ეხლა წონაში დაიკელი. არა, აი ამ სტრესულ, აი ამ პრობლემურ, აი ამ რთულ ყოველდღიურობაში ვსწავლობთ როგორ ვიყოთ გამხდარი ადამიანები. როგორ ვჭამოთ ყველაფერი და ვიყოთ გამხდარი, ანუ აი ეს არის შეუფასებელი. და როგორ ვსწავლობთ არჩევნის გაკეთებას, რომ მაგალითად თუ ამის ჭამა მინდა, ამას და ამას 5 კალორიულ საკვებს ერთ დღეს ვერ შევჭამ. და ეს ნორმალურია. არც არის საჭირო შევჭამოთ. ავიკა. წყალი მინდა. ოღონდ ეს ისა. ამაში მინდა, მაგრამ ეს გასარეცხია ჭიქა. აუ რა ბედნიერი ვარ. ესეც გასარეცხი. როგორ გამახარე ძვირფასო. ნინი მიყვარხართ ხო? მომახვედრე ვიდეოში მაია. ნონა, ნინი ჩემს კომენტარზე რო გაგეცინია, მეც ვიცინოდე. დეიდაშვილი მესაუბრებოდა მესენჯერით იტალიიდან და ნონას რომ მეძახდა, ბებია იქიდან იხმიანებო. ბლინების რეცეპტზე დამიწერეს, ამ რეცეპტში კვერცხი რო ამოვიღოთ და არაშანი ჩავამატოთ, გამოვა ასეთი ფუმფულები ისევო? კვერცხზე ალერგია აქვთ სახლში? არა. არ გამოვა ეგეთი. ჭადებზე. ბლინივით ჭადებზე. პირველიო. მანანა, კარგი დღე მოგცეთ ნინი. ირმა, ძალიან მიყვარს როლ და მოცვისულ ყინავ და ვინახავ ისე შეგერგოთ საყვარელო. მადლობა ძვირფასო. ლელა ზღვის მეშინია, მაგრამ თან მიყვარს ხმა და თეთრი ქაფი რომ აქვს. ესე იგი, ადრე პატარა რო ვიყავი, ისე შევდიოდი, რომ საერთოდ არანაირი შიში არ მქონდა და ამ ჩემი კამერით, იცი, რამ სიღრმეზე შევდიოდი ხოლმე, იმ ბავშვი რო ვიყავი, როცა ჩამოვდიოდი. საერთოდ არ მქონდა გრამი შიში და ეგ სისულელის უშიშრობა იყო რა. ხო და ეხა რო გავიზარდე, ისე ძალიან მიყვარს და ძალიან მიკვირდა, აი რო ეშინოდა ხოლმე დიდ ქალებს და რო არ შემოდიოდე. აი ბუხს იქით რა და ეხა მეც ისე მეშინია. ანუ აი ხო გრძნობ რამ ხელა რა დიდია რა სასტიკია რაღაც მომენტში და მეც ძალიან მეშინია ეხლა სხვათა შორის. გუშინ დღელავდა და ვერ გავჩერდი, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ყველანი იქ იყვნენ, ვერ გავჩერდი. მერე ნაპირზე დავჯექი, იქ და იქ მიბრახუნებდა წყალი, ეს ფრჩხილი, ესე მევლო ხელი ქვაზე და ფრჩხილი ლამის ამეხა, წამათრია ტალღა. კი, წავიდეს. ხო და ისა, მერე გავშრი და ძალიან ვისიამოვნე. დღეს მზე რატო არ არის? დღეს ხო მზე უნდა ყოფილიყო. მზეო, სად ხარ? ლელა, ბონი როგორი გაჭიმული მოდის, კუდი აწეული. რა ლამაზია ნიჩი, ხუახუა ძაღლები ხო მინახია, მაგრამ ბონისნაირი ლამაზი და საყვარელი არც ერთი. სახე ულამაზესი აქვს, თვალები, ცხვირპირი, სიყვარული, მეც არ მინახია ესეთი ლამაზი ჩიხუახუა. არ მინახია ეგეთი ჩიხუახუა, დედამ არჩია. დედამ არჩია. რუსეთიდან ჩამოსული ქალია. თან იმ მომენტში ვერ ვიყიდიდი, არც საშუალება მქონდა, არც ანუ მატერიალური პლუს ფიზიკური, ანუ სახლში არ ვიყავი იმ დღეებში. იქ ანუ უხახუნებ. არ შეიძლება. რა არ გადაუგვარდეს საძევე ჯირკვლები. 8 აქთან. ხო და ესა ანუ ის გოგო მეუბნებოდა რომ გაიყიდებაო ამდენი ხანი, ანუ თვე ნახევარი დაახლოებით მინდოდა და ვერ ყიდულობდი და გაიყიდებაო შანსი არა რომ ამისთანაც ახსოვ ვინ გააჩერებსო რა თან დავაკლებინე და რაღაცა. მეთქი თუ გაიყიდება, ესე იგი ჩემი ბედი არ ყოფილა თქო და თუ ჩემი ბედია დამელოდება თქო და მერე აღარც ვფიქრობდი მიწერას, იმიტომ რომ ვფიქრობდი რომ უეჭველი აღარ ეყოლება თქო რა, მაგრამ ავდექი და მაინც გავბედე და მივწერე და ჩემი გოგო ისევ ყავდა და ისევ მელოდებოდა და სხვაც უნდა მენახა სხვა ძაღლი, მაგრამ ეს რო ვნახე, კალთაში რო ჩამიჯდა და რო დაიძინა ჩემ კალთაში, მეთქი მორჩა, ეს ჩემი ძაღლია თქო. და სხვათა შორის მე ლუსიც ესეთი მყავდა. აი რვა ყავდა დედამის, რვავე გოგო იყო. ტიგროვიც ყავდა, ესეთებიც ყავდა, მაგრამ ლუსი იყო, აი როგორც კი დავინახე, მეთქი აი ეს ჩემი ძაღლია. ამაზეც ესე მქონდა, რომ ეს ჩემია. და აი მინიზე ეგ არ მქონია და რომელ ძაღლზეც ეგ არ მქონია, იმასთან სულიერი ის კავშირი და სიახლოვე არ მქონია. მინის შეცდომა იყო. თულთან ინის შორს წასულხარ ზონაში, ეს წავიკითხე. არადა თქვენთან ახლოსაა გახსნილი, ჩემთვის ზონაში ყველა ნამცხვარს ფაქტიურად ერთი გემო აქვს, ერთი კრემით ამზადებენ. აბა მადარზე რაღაც სიტყვი. ყველა შავი ერთია, ყველა თეთრი ერთია. მოკლედ ასეთ ძვირბაზებო დივან მშვიდობისა, მიყვარხართ ყველა, გეხუტუნეთ. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი დონაციისთვის, პირადი ნომერი და ანგარიშის ნომრები ვიდეოს აღწერაში, კომენტარში არა, ვიდეოს აღწერაში იქნება. ძალიან გამახარებთ, მიყვარხართ ძალიან, კოცნით გეხოვით და კარგ დღეს გისურვებთ.